ჩვენთან სტუდიაში იმყოფება საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში, ბატონი დავით აბციაური. მოგესალმებით, ბატონი დავით, მადლობა მოგესალმებით. დილამშვიდობისა. მინდა დიდი მადლობა გადაიხადოთ მოწვევისათვის, ჩემთვის დიდი პატივია ვიყო აქ და გამართოთ დიალოგი. ჩვენც გიხარია, მით უმეტეს რომ ძალიან ბევრ პოზიტიურ საკითხზე მოგვიწევს დღეს საუბარი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ გამონახეთ დრო. ბატონ დავით, სულ ახლახან დასრულდა დიპლომატიური კორპუსის შეკრება, ამბასადორიალი 2017 და მინდა გითხოთ რა როგორ ჩაიარა, უშუალო თქვენი მონაწილეობა რაში გამოიხატა, რომ გითხრათ. ელჩების დონეზე შეკრება, ანუ ამბასადორიალი, ეს არის ტრადიციული ყოველწლიური შეხვედრა, სადაც განიხილება აქტუალური საკითხები, რომელიც საგარეო პოლიტიკური უწყების წინაშე არის ჩვენი საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტების განხორციელების თვალსაზრისით. წლევანდელი შეკრება ფიქრობ იყო საკმაოდ საინტერესო შინაარსობრივი, როგორც მონაწილეთა წარმოდგენით, ასევე იმ საკითხებით, რომელიც იყო განხილული. ფიქრობ ძალიან საინტერესოდ იყო შერჩეული სლოგანი და გამოიხატებოდა შემდეგნაირად: შედეგზე ორიენტირებული დიპლომატია ტურბულენტულ გარემოში. მე ვფიქრობ, ეს ზუსტად ასახავს იმ მდგომარეობას, რომელშიც დღეს იმყოფება მსოფლიო, ვინაიდან მე გულისხმობ ტურბულენტულ ნაწილს, ვინაიდან ძალიან ბევრი რისკია დღეს საერთაშორისო ურთიერთობების სისტემაში და ჩვენ უნდა გავუმკლავდეთ ამ რისკებს. მათ შორის არის ძველი რისკები და ახალიც, ასე თქვა, ჩდება. ამიტომ შესაბამისად საჭირო არის დიალოგი, მსჯელობა და განსაზღვრა ნათელი პროგრამის, თუ როგორ განვახორციელოთ ჩვენი პოლიტიკა, რათა ჩვენი ეროვნული ამოცანები განვითარებისა შევაჯეროთ მსოფლიოს სტაბილურ განვითარებასთან. ამ მხრივ ძალიან საინტერესო იყო დიალოგი და ფიქრობ პრაქტიკულიც, ვინაიდან როდესაც ჩვენ დავბრუნდებით, უნდა დავიწყოთ უკვე განხორციელებული, ასე ვთქვათ, დასმული ამოცანების განხორციელება. ბატონ დავით, ასევე მნიშვნელოვანია, ცოტა ხნის წინ 14 ივნისს გაიმართა პეკინში ჩინეთ-საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობების 25 წლის იუბილე. ამის შესახებაც რომ გითხრათ, აი რა ღონისებები იქნა, ვთქვათ, წარმოდგენილი ამ იუბილის ფარგლებში და რამდენად კმაყოფილი ხართ თქვენ? წელს ჩვენ აღნიშნავთ ამ თარიღს, 25 წლის იუბილეს დიპლომატიური ურთიერთობებიდან დამყარების, ასე ვთქვათ, დამყარებასთან დაკავშირებით. მთელი ღონისძიებები გამართა. პირველ რიგში მე მინდა აღვნიშნო საკმაოდ საინტერესო, ასე ვთქვათ, ქართულ-ჩინური ან ჩინურ-ქართული ფესტივალი მეგობრობისა და თანამშრომლობის, რომელიც თბილისში გამართა, რიყეზე. ალბათ გახსოვთ თქვენ. მონაწილეობა მიიღო პრემიერ-მინისტრმა ბატონმა გიორგი გურიკაშვილმა, თითქმის მთელმა მთავრობამ, რაც კიდევ ერთხელ სხვათაშორის ადასტურებს იმ ინტერესს და იმ მნიშვნელობას ჩინეთთან თანამშრომლობის საკითხებისადმი. და რა ვიცი, ძალიან ისეთი იყო თბილ ვითარებაში ჩატარებული ეს, ასე ვთქვათ, სასიამოვნო ხო ესეთი შეკრება. რაც შეეხება ჩინეთს, უშუალოდ ჩინეთში ღონისძიებებს, მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ჩაუტარეთ რამოდენიმე, ასე ვთქვათ, ესეთი შეკრება. ყველაზე, ასე ვთქვათ, კულმინაცია, რაც მანამდე ჩატარდა, ფიქრობთ, ყველაზე დიდი ესეთი ჟღერადობით, რაც გამოიხატებოდა, ეს იყო საიუბილეო კონცერტი პეკინის საკონცერტო დარბაზში, რომელშიც მონაწილეობა მიიღო ჩვენმა ცნობილმა მუსიკოსმა, პიანისტმა გიორგი მიქაძემ, რომელიც ამჟამად მოღვაწეობს ამერიკის შეერთებულ შტატებში. და ვფიქრობთ, ეს არის არამარტო ნიჭიერი ადამიანი, არამედ ადამიანი, რომელიც ძალიან ბევრს აკეთებს ქართული კულტურის, ქართული მუსიკის პროპაგანდისათვის და გამოირჩევა მაღალი დონის პროფესიონალიზმით. ჩვენი ხშირი სტუმარია ხოლმე და ძალიან სასიამოვნო ხარია მის წარმატებებს ცნობილს გავაშქოთ ხოლმე. მოხდა პროგრამა Voices პრეზენტაცია ჩვენ უნიკალურ შემოქმედებთან ერთად, ბასიანის ჯგუფთან ერთად, ჩვენ მეგობრებთან და საინტერესო ადამიანებთან ერთობლივად.
ასალმა რუსტავმა დაამშვენა მთლიანად ეს პროგრამა, ასე რომ გამოვიდა აი საოცარი ფესტივალი ქართული კულტურის უმაღლესი დონისა. ისიც აღსანიშნავია, მე მინდა რომ ჩვენმა ტელემაყურებელმა ის იცოდეს, ალბათ ნაწილმა უკვე მიიღო ეს ინფორმაცია, რომ ძალიან მაღალი დონე იყო დასრების სტუმართა. თითქმის მთელი დიპლომატიური კორპუსი პეკინში კორპუსმა მიიღო მონაწილეობა ამ კონცერტში, მათ შორის მთავრობის წევრებმა ჩინეთის, მაღალი დონის მთავრობის წევრებმა, რაც საერთაშორის ესეც არნახული იყო. და კიდევ ერთხელ ის ნიშანია, თუ რამდენად ჩვენ გვინდა აქტიურად თვითანამშრომლობა და ვიმეგობროთ. გარდა ამისა, შედგა ქართული ღვინის პრეზენტაცია და ქართული სამოსის ფოტო გამოფენა. აი ყველა ამ ელემენტმა შექმნა ძალიან ესეთი ლამაზი, ძალიან თბილი მეგობრული ვითარება და მე ფიქრობ, ეს იყო საკმაოდ ესეთი უჩვეული ღონისძიება და გარდა ამისა ისიც მე დააღნიშნე, რომ რამოდენიმე ჟანრი, რამოდენიმე მიმართულება მუსიკის, მათ შორის ცოტა ძნელად ახმადი არის ჩინური აუდიტორიისთვის და ამ შემთხვევაში ჰქონდა ჩვენ საქმე ეთნო ჯასთან და მე ვიყავი ძალზედ ბედნიერი, რომ ადეკვატური რეაგირება იყო ამ ასე თქვათ ხელოვნების ამ ნიმუზე და მოკლედ ქართულმა კულტურამ კიდევ ერთხელ გაიმარჯვა. ძალიან მიხარია ბატონ დავით, თქვენ აი ღვინო ახსენეთ ქართული და ღვინის წარდგინებო. სხვათაშორის უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო პერიოდში ძალიან დიდი პოპულარიზაცია ეწევა ჩინეთში ქართულ ღვინოს, იხსნება ქართული ღვინის სახლები და როგორც ვიცი, ძალიან იზრდება და იზრდება მომხმარებელთა რიცხვი. მეორე ადგილზეა თუ არ ვცდები ჩინეთი საქართველოსდან ღვინის ექსპორტის თვალსაზრისით რუსეთის მერე, თუ ცდები შემისწერეთ. აი ვიცი რომ თქვენ ხართ ამ ღონისძიებებში ჩართული, რა თქმა უნდა, და გითხარით რა ვითარება ამ კუთხით, რამდენად საიმედოა კიდევ სამომავლოდ ამ პერსპექტივა და რამდენად მნიშვნელოვანია თქვათ ეს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის. ეს უდავოა, მაგრამ ჯობია რომ თქვენ თავად გითხრათ, რამდენად გაიზარდა ბოლო პერიოდში მოთხოვნა წინაწლებთან შედარებით, თქვა. როდესაც ჩვენ საუბრობთ წარმატებაზე ჩინეთთან თანამშრომლობისა, ალბათ პირველში უნდა აღნიშნოთ ის დიდი, ასე ვთქვათ, ჩემი აზრით და პოზიტიური დინამიკა ჩვენი ექსპორტის გაზდის აღვინის ჩინეთის ბაზარზე. მე დავიწყებდი აი ერთი ციფრით, რომელიც ალბათ ყველაზე უნდა იყოს შთამბეჭდავი. როდესაც ლაპარაკობთ ჩვენ ამ პროგრესზე, მაგალითად 2013 წელს გაიყიდა 120,000 დაახლოებით 120,000 ბოთლამდე ჩინეთში ქართული ღვინო. გასულ წელს ჩვენ უკვე გავყიდეთ 5.5 მილიონი ბოთლი. როგორი კონტრასტული ზრდა არის, ხო? ზრდა არის. მოკლე პერიოდში ასეული. მაგია, მაგის ზრდა არის სასწაული, განსაკუთრებით თუ მივიღებთ ხედველობაში მხოლოდ რამოდენიმე წელს. მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ გვაქვს კიდევ უფრო უკეთესი პერსპექტივა ამ მაჩვენებლის გაზრდისა და ეს არის დაკავშირებული თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმებასთან, რომელიც კიდევ ერთი ესეთი შესამჩნევი მიღწევა იყო ჩვენი ამ მიმართულებით, გაფორმდა მაისში წელს და შედა პროცედურების დასრულების შემდეგ წლის ბოლოს ჩვენ მეღვინეებს ექნებათ საშუალება გაგიდონ ღვინო კიდე უფრო ასე ვთქვათ კარგ კომერციულ პირობებზე. ასე რომ პერსპექტივა კიდე უფრო იზრდება და ჩვენი წინასწარი ვარაუდით სრულიად რეალურია, რომ წლის ბოლოს ჩვენ გავზრდოს ეს მაჩვენებელი ალბათ 7-8 მილიონ ბოთლამდეც პერსპექტივით, რომ შეიძლება ჩვენ გავოსროთ ასე ვთქვათ იმ მოცულობას, რომელიც დღეს პრაქტიკულად მუშავდება რუსეთის ბაზარზე. რაც ვფიქრობთ, ალბათ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მე მინდა აღვნიშნო პასუხი სკეპტიკოსებს. მე მინდა აღვნიშნო კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება, რაც ძირითადად ეს ცნობილია, მაგრამ კიდე ერთხელ ხაზი მინდა ამას გაუსვა. ღვინო ცხადი არ არის მხოლოდ კომერციული, ასე ვთქვათ, ინტერესის საგანი. ღვინო არის ქართული კულტურა. ღვინო არის ქართული ცნობადობა. და როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ
რიგ პროვინციებში ჩინეთისა გაიხსნა ქართული ღვინის სახლები და ეს რიცხვიც იზრდება სხვათა შორის ეს ნიშნავს იმას რომ როდესაც ადამიანი მოდის და მას აქვს შეხება ასე თქვა თუნდაც ვაჭრობის სახით მაგრამ აქ შეხება ამ ფენომენთან ეს ნიშნავს იმას რომ საქართველოს უკეთ იცნობენ საქართველოზე ცნობადობა იზრდება მის კულტურაზე ზოგადი და კერძო თევრიკ ასე თქვა საკითხებთან დაკავშირებით და ეს პერკროპტ არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ბერკეტის საერთო ჩვენ დიპლომატიის ძალიან კარგი ბატონ დავით აქ კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხს უნდა შევეხოთ ალბათ უდაოდ ჩინეთსა და საქართველოს შორის ახალი აბრეშუმის გზის ეკონომიკური სარტყლის მშენებლობის პროექტს რა ეტაპზეა თქვა და რამდენად წარმატებით მიმდინარეობს ეს მოლაპარაკებები, რა ისახება უახლოეს მომავალში, თქვათ, აი რა პერსპექტივებია ამ კუთხით. მონაწილეობა აბრეშუმის გზის პროექტში, ანუ როგორც მას უწოდებენ ერთი გზა ერთი სარტყელი, პროექტი ინიცირებული ჩინეთის პრეზიდენტის მიერ, ბატონ სიძინპინის მიერ ინიცირებული იყო, არის ერთ-ერთი ქვაკუთხედი ჩვენი თანამშრომლობის ჩინეთთან. მე მინდა აღნიშნო ის, რომ კიდე 2014 წელს ჩვენ გავაფორმეთ მემორანდუმი ჩინეთის თავრობასთან პროექტის ფარგლებში თანამშრომლობის შესახებ და მასში სხვა შორის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ვიზიტი ვიცე-პრემიერის და ეკონომიკის მინისტრის ბატონო გიორგი კვირიკაშვილის რომელსაც გააფორმა ეს ხელშეკრულება მათ შორის შედგა პირველი შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან ჩინეთის რაც პრაქტიკულად პირველი შეხვედრა იყო ესეთი ბუნებრივი ამან განაპირობა პრაქტიკულად ახალი ისესრიგი ჩვენ თანამშრომლობისა და დღეს ეს პროექტი არის ცენტრალური თემა ჩვენს ურთიერთობებში. მე მინდა აღვნიშნო რომ ჩვენ პრაქტიკულად უკვე დავიწყეთ თანამშრომლობა ამ პროექტის ფარგლებში. ანუ ჩვენ არამარტო საუბრობთ დღეს მის მნიშვნელობაზე, არამედ პრაქტიკულად თანამშრომლობთ. და ეს კაფეოდ გამოიკვეთა წელსაც, როდესაც ჩატარდა გლობალური ფორუმი პეკინში, სხვადასხვა არნახული ინტერესით 120 სახელმწიფომდე მიიღო მონაწილეობა ამ ფორუმში, მათ შორის ლიდერები იყო 30-მდე სხვადასხვა ქვეყნების და ძალიან მასშტაბური ღონისძიება იყო პირველი ესეთი შეკრება პეკინში, სადაც ჩვენმა დელეგაციამაც მიიღო მონაწილეობა საკმაოდ წარმატებულად, ჰქონდა გამოსვლები და როდესაც ვლაპარაკობთ რომ ჩვენ უკვე გადავდგით პრაქტიკული ნაბიჯები, მე მინდა კიდევ ერთი მაგალითი მოვიყვანო. ესე უკვე ბევრი ესეთი მაგალითი. ჩვენ გავაფორმეთ ჩვენ საზოგადოებისთვის ალბათ ეს ცნობილია არა მარტო სპეციალისტებისთვის გავაფორმეთ ხელშეკრულება საქართველოსი განვითარების ბანკის შექმნის შესახებ ჩინური ინვესტიციებით და გავაფორმეთ კიდევ ერთი არანაკლებ მნიშვნელოვანი დოკუმენტი რომელიც დაკავშირებულია სამშენებლო ფონდის შექმნასთან დაკავშირებით საქართველოსში ცხადი ასევე ჩინური პარტნიორების მონაწილეობით ეს ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად ჩვენ ვიწყებთ განხორციელებას კონკრეტული პროექტების და პრაქტიკულად საქართველოსადმი ინტერესი არამარტო იზრდება, არამედ გამოიხატება კიდევ ერთხელ ამბობ რეალურ, ასე ვთქვათ, რეალურ პროგრამებში. და კიდევ ერთი მომენტი მინდა აღნიშნო ის, რომ რუსეთ ჩვენ საუბრობთ, აი ხანდახან მეკითხებია, აი რითი არის საინტერესო საქართველო ჩინეთისადმი? აი აქაც ისევ და ისევ უბრუნდებით აი ამ თემას, რომელიც ყველასთვის ცნობილია, მაგრამ არ არის ცნობილი, რომ ჩვენ უკვე გავააქტიურეთ ეს თემა. ეს არის საქართველოს როლი, მისი მნიშვნელობა, როგორც დამაკავშირებელი ხიდის აზიასა და ევროპას შორის. და ხიდი არა მარტო სიმბოლური გაგებით, არამედ რეალური გაგებით, ვინაიდან უკვე საქართველოზე გადის ძალიან მნიშვნელოვანი რეალურად ასე თქვა სატრანსპორტო ნაკადები ტვირთებისა ჩინეთიდან. და მე მინდა აღვნიშნო ამასთან დაკავშირებით, რომ სულ ახლა ხანს, აი გასულ წელს და წელს უკვე პირველი ნაკადები ტვირთების პორტი ლიაოენგიდან, ეს არის ჩინეთის აღმოსავლეთ სამხრეთის ნაწილში პორტი, ევროპისკენ უკვე განატვირთული იყო ესეთი ნაკადები საქართველოს და პრაქტიკულად ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ფუნქცია უკვე ამოქმედდა. ესეც არის ასე ვთქვათ, შედეგი იმისა, თუ როგორ თანამშრომლობთ ამ გლობალური პროექტის ფარგლებში.
Բատոն Դավիթ, կիդեր վերտիմ նիշնոլովանի խելչեք ռոլը բարաց դայիդո ես Սուլ Ախլախանս, ես արիս Սակարտոլուզ էկոնոմիկի սատան գրատիկանույի թարեպի սամինիստրոսը դա չինետիս կոմերցիուլ սամինիստրոշորիս, խայ Այոգշի մենենտա չյանմա սազգոդեմ է միսոդես, որ հոսետ սավուրովտ Սակարտվելոս ռոլիս գազդազ է, մինստ միշնոլով ազատք է սարտաշորիսով էկոնումքորի որ թերտովելի սիստեմաշի, այս շեմտխովա, որ դեսաց ամ ուդի Արամետ թլիանը թե որոպի դան, մի գուլիսմով առած էր կվեղտնեպս է որոք ավշիրիս է, որոք շվեց արի էր, որ մտն ծաք ուպը գափորմ է գուլիտ, սեց գաչնի է այս խելջ է գուլիտ. Համուդենի մեզ ախեմցիպո, ուկվ Հառա ստաբիլուրում վիտարեպը Սակարտելոշի, առա իշի է դեգի էքոնոմիկ ուրի ռեպորում է վիզ գանութարեպիս տվասազրսիտ, առա իս կոնգրետուլի ծարմատև է բի չյենի ամշեն տխոշի լապարակի արիս էքոնոմիկոս Հոգուրդ Սակարտելոշի ասով է չինեջի, դա ծինասարի մոնացեմ է վիտրում է հողոց աղունիշն է մանամդես, ադղաց ծմեզ բոլուս ուպ է համոքմետ դեպա, ես խել շեկուրը։ Ես նիշնավս իմ ասուրամ, 85% չինուր ամ գիգանտուր բազարձ է։ Ես նիշնավս իմ ասրոմ գիտեղուպրոմ գամտքից տեպը չյենի պոզիցիա, պոզիցիա ռոգործ կվեղնից, ռոմ ասաց գաչնի է տավուսպալի Սավոճարով խելշվեկուրլուվա եվրոկավշիտ Հոգործ ամ խելշեք ուրլեպիս ասետքատ նացիլի Սակարտելու սաք ուպլևա շեքնաս էրթովլույվի սաց արմույվի սխա պարտներեպտան մաչորուս չինետան, դա պրոդուկցի արովեց իկնևա ասետ գամոշվեպուլիակ, դարումունից գայիղի դեպա Հոլու Սակարտելուս մեջնեովիտ, զապրոդուկցիիս գամոշվեմիտ է, սերվիսեմիս գամոշվեմիտ, ռասակ վրելի է, ես մոխերտեվա կացիլի բտրով է էպեկտուրատ, ամիտոմ կիտե ուպրո ձլիրդեվա պերսպեկտիվա չվենի Բատոն Դավիթ, վախսեն է թրարոմ սակմոտ պոզիտիվ ուր պազեշի գադավիտ չինը ծակարտոլոս ուր թերթովեպի, սակմոտ բեյուրի մաղալի դոնիս շեխոդրեպի իմ արտեպա խոլմ է, ակտան գավում դինարեր անդենատ խշիրատ գիծ է, Ետավ չյանիք էղտնեսույս հաղացը գամում որ ես պոզիտիվ ուրատ կողոլդղը ուգնեմի թյությունը նավշի։ Չվիցահատիանի գզագակ դասապարի ռոգործույցից տա մետի։ Չվիցահատի առիսաճիրով։ Թիտոն դինամիկը դա սիխշիր է թվիլիշի, դա մինակ մագովիլովի տաղունիշներով վիզիտևիս հոգործ դոն է, ասև է շինա արսի խովոծ լուրը տիզտեպը։ Չյան սխատաշորիս իսև մոմից այս մե դիդիկ մագովիլովի տաղունիշնով չամոսլա նոյմբերշի,
ალბათ ცნობილია ასევე ჩვენი საზოგადოებისთვის, რომ ჩვენ გეგმავთ გამართოთ მეორე ფორუმი აბრეშუმის გზისა, ერთი გზა ერთი სარტყელი თბილისში საერთაშორისო ფორუმისა და რა საგურელია ჩინეთის მონაწილეობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ამ ფორუმში და კიდევ ერთი იქნება საშუალება ჩემი ჩამოსვლისა საქართველოში. კიდევ ერთხელ ამბობ, ეს ყველაფერი დამოკიდებულია თანამშრომლობის სიღრმეზე და თანამშრომლობის აქტუალურობაზე. საქართველოს მიერ დააღნიშნა რომ აღნიშნული ფაქტიც რომ არა მარტო მე მიწევს ჩამოსვლა, არამედ საკმაოდ დიდი რაოდენობა ჩვენი მაღალი დონის დელეგაციებისა ჩამოდის ასე ვთქვათ ჩინეთში იმართება მრავალი შეხვედრა ყველა მიმართულებით. ეს არის საპარლამენტო კავშირები, ეს არის სამთავრობო დიალოგი, ეს არის მასმედიის სხვადასხვა აქტიურად მუშაობენ წარმომადგენლები. კულტურული ურთიერთობები. ეს არის კულტურა დღეს, კი. მე მინდა აღვნიშნო ის, რომ ძალიან საინტერესო ვიზიტი იყო ჩვენი კულტურის მინისტრის ბატონი მიხეილ გიორგაძის. ორი წლის უკან გააფორმეთ ხელშეკრულება, სხვადასხვა ეხლა ახალი უნდა გაფორმდეს ხელშეკრულება. არის ძალიან საინტერესო სხვადასხვა პროგრამა ამხრივ ჩვენი მონაწილეობისა შანხაის ფესტივალებში, კინოფესტივალებში, კინოფესტივალში სამ ფესტივალი ტარდება კინოს, ხელოვნების და ჯაზის და ჩვენ უკვე მიწვეული ვართ ამ ფესტივალებზე და ეს არის ერთ-ერთი მთავარი მოვლენა მსოფლიოში დღეს კულტურის კულტურულ ცხოვრებაში მსოფლიოსა. კიდევ ერთი სხვადასხვა დასტური იმისა თუ როგორ იზრდება საქართველოს როლი, მისი ცნობადობა. სხვადასხვა ამასთან დაკავშირებით მინდა ვისარგებლო შემთხვევით აღნიშნო ჩვენი დიდი წარმატება ჩვენი კინო ხელოვნების. მეშვიდე პეკინის საერთაშორისო ფესტივალზე, რომელიც რამდენი თვის უკან დასრულდა, ორმა ფილმმა 10 მთავარი პრიზი და აიღო 4 წარმოიდგინა და გრან-პრი მიენიჭა ქართულ ფილმს. ეს იყო უდიდესი წარმატება, როდესაც ცნობილი ხელოვანისგან, ბატონი რენოსგან, ფრანგი ხელოვანისგან მივიღეთ ეს პრიზი და ეს იყო ძალიან დიდი პატივი, ვინაიდან კონკურენცია იყო ძალიან მაღალი. და 2060 ფილმიდან მოხდით შორტლისში და შესაბამისად არა მარტო მოხდით შორტლისში, არამედ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ ესეთი უდიდესი წარმატება მოვიპოვეთ ჩინეთში დღეს. ძალიან ბევრი მაგალითია იმისა, მათ შორის თეატრების ჩვენი მონაწილეობა თეატრალ ფესტივალში იყო ძალიან წარმატებული, რამოდენიმე წლის უკან სამმა თეატრმა მიიღო მონაწილეობა პეკინში. ჩვენ წელს საქართველოს პირველად ღებულობთ მონაწილეობას პეკინში საერთაშორისო ბიენალეში. ეს არის ძალიან ცნობილი მოვლენა კულტურულ ცხოვრებაში, იქნება ხელოვანთა ჯგუფი ჩვენი შემოქმედ და მონაწილეობას მიიღებს და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება კიდევ ერთი დიდი წარმატება ჩვენი ხელოვნებისა. ასე რომ, როდესაც ვლაპარაკობ, რომ ჩვენ ძალიან ბევრი მიმართულებით პოზიტიურად თანამშრომლობთ, ეს ნამდვილად ეგრეა. ყველასფეროში გამოხატება. კულტურაშიც, ეკონომიკაშიც, ბიზნესში. ძალიან გვიხარია, ბატონ დავით, ის პოზიტიური სიახლეები, რაცაც ახლა ვისაუბრეთ, მიმდინარე და მომავალში რაც იგეგმება. კიდევ ერთხელ უბრალოდ მადლობა, რომ მიყავით ჩვენ გაცემის სტუმარი. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს პოზიტიური ინფორმაცია მეტად უნდა შეგხვდებოდეს და ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მიზეზით სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რომ ბევრი კარგი რამ ხდება ჩვენი ქვეყნის განვითარების ისტორიაში და ერთ-ერთი მაგალითი სწორედ ჩინეთ-საქართველოს ურთიერთობებია. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და იმედი გვაქვს, რომ არაერთხელ შევხვდებით და მოგვიწევთ საინტერესო თემებზე საუბარი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, ჩემთვის დიდი პატივი იყო მიიღო მონაწილეობა თქვენ შეხვედრაში. ეხლა გელით ჩინეთში. დიდი სიამოვნებით. სიხარულით. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ დავით, შევახსენებ ჩვენს ტელემოყურებელს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში, ბატონი დავით აფციაური გვესაუბრებოდა.